Media საშუალებები ხელისუფლებას ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებენ. ჟურნალისტების განცხადებით პრობლემას, რომელიც მაესტროს ირგვლივ არის შექმნილი, ხელისუფლების მხრიდან დაუყოვნებლივ გადაწყვეტა სჭირდება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის ილია კიკაბიძის განცხადებით გუშინ საზღვარზე მაესტროს კუთვნილი ტექნიკა ისევ დააყარაგეს. საერთო ჯამში კი დაყარაგების გამო ტელეკომპანიის ზარალი $900,000 აღწევს. ხოლო მედიის წარმომადგენლები პარლამენტთან აქციას გეგმავენ, სადაც მაესტროს კუთვნილი სატელიტურ თეფშებზე ყადაღის მოხსნასა და ქონების მესაკუთრისთვის გადაცემას მოითხოვენ. ამიტომ ფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზულად სამწუხაროდ პროკურატურა აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს, მათ კვლავ დააყადაღეს, ეს სულ ახლახანს მოხდა, დააყადაღეს ასევე 15,000-მდე ტექნიკური საშუალება, რომელიც ჩამოდიოდა მაესტროსათვის. ჩვენ თვით რო ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი და ისინი კვლავ თავის ასე ვთქვათ დინებას მიყვებიან. ეს არ არის მხოლოდ მაესტროს ასე ვთქვათ შელახული უფლება, ეს არის თითოეული მოქალაქის შელახული უფლება, რომ მიიღოს ინფორმაცია, ალტერნატიული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც მას აინტერესებს და კონდეს ამ ინფორმაციის მიღების საშუალება, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში.